რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით დოიჩე ველეს რუსული ბიუროს თანამშრომლებს შეუჩერდათ აკრედიტაცია, ასევე შეწყდება ტელემაუწყებლობა დოიჩე ველესი და მალე ამოქმედდება ინიციატივა, რომლის შედეგადაც რუსეთში დოიჩე ველე გამოცხადდება როგორც უცხოელი აგენტი. გარდა ამისა, როგორც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო აღნიშნავს, გერმანიის ხელისუფლების სტრუქტურის წარმომადგენლები, რომლებიც ჩარეულები იყვნენ რუსრაშა თუდეის აკრძალვაში გერმანიაში, მათ აეკრძალებათ რუსეთის ტერიტორიაზე შემოსვლა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო აღნიშნავს, ეს არის მხოლოდ პირველი ნაწილი იმ აკრძალვებისა, რომლის განხორციელებასაც რუსეთი აპირებს. ეს ინფორმაცია თავის გვერდზე გადააზიარა რუსეთის რუსეთ თუდეის მთავარმა რედაქტორმა მარგარიტა სიმონიანმა, მან მადლობა გადაუხადა რუსეთის მთავრობას ამ გადაწყვეტილების მიღებაში და გარდა ამისა ინფორმაციას გამოეხმაურა დოიჩე ველეს გენერალური დირექტორი პიტერ ლუმბერგი. ის აღნიშნავს, რომ ისთვის გაუგებარი არის ამ გადაწყვეტილების მიღების მიზეზი და როგორც თვითონ აღნიშნავს, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა საჭირო გახდეს, რომ დოიჩე ველეს ოფისი კოში საერთოდ დაიხუროს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ დოიჩე ველე შეაჩერებს მუშაობას პირიქით. მისი თქმით, ისინი უფრო ფართოდ დაიწყებენ ინფორმაციის გავრცელებას იმის შესახებ, თუ რა ხდება რუსეთში. გარდა ამისა, ინფორმაციას გამოეხმაურა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს. ისინი აცხადებდნენ, რომ ეს არის რუსეთის მხრიდან უსაფუძვლო გადაწყვეტილება და ეს უფრო კიდევ უფრო გაართულებს რუსეთსა და გერმანიას შორის ურთიერთობას პოლიტიკურ არენაზე. პირველ თებერვალს გერმანიაში რუსეთ თუდეის შეუწყდა მაუწყებლობის უფლება, როგორც სატელიტურ, ისევე ინტერნეტ და მობილური პლატფორმების საშუალებით. გერმანიის მედიის მარეგულირებელმა ორგანომ განაცხადა, რომ რუსეთ თუდეის არ შემოუტანია ლიცენზიის შესახებ განაცხადი და სწორედ ამიტომაც მათ არ აქვთ უფლება მაუწყებლობის, თუმცა როგორც რუსეთ თუდეი აღნიშნავს, მათ აქვთ უფლება ჰქონდეთ მაუწყებლობა და გადიოდეს პირდაპირ ეთერი ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ მალე ისინი ამოქმედებენ ინტერნეტ პლატფორმებს, როგორც შუამავლებს. სავარაუდოდ ჩაუბარია YouTube-ზე, რომელთან დაკავშირებითაც კონფლიქტი იყო შექმნილი რამდენიმე თვის წინ. 2021 წლის სექტემბერში YouTube-მა დაბლოკა რუსეთ თუდეის ორი არხი. YouTube-ი აცხადებდა, რომ რუსეთ თუდეი ავრცელებდა, ტვირთავდა ისეთ ვიდეოებს, რომელიც შეიცავდა კორონავირუსთან დაკავშირებით დეზინფორმაციას და ასეთ ვიდეოების ატვირთვა YouTube-ზე არის აკრძალული. ამასთან დაკავშირებით რუსეთის როსკომნადზორი აცხადებდა, რომ საერთოდ აკრძალავდა YouTube-ს რუსეთში, გამოხატა ასეთი მუქარა, ხოლო შემდგომ 2021 წლის დეკემბერში რუსეთ თუდეი კიდევ ერთხელ შეეცადა და შეექმნა ახალი არხი, ცოტათი განსხვავებული სახელით, თუმცა YouTube-მა რუსეთ თუდეი კიდევ ერთხელ დაბლოკა YouTube-ზე და მათ აღდგენის უფლება არ აქვს.